როგორ შევარჩიოთ კარგი შოტლანდიური ვისკი? დღეს გეტყვით ზუსტად 4 რჩევას, რომელიც უნდა გავითვალისწინოთ, როდესაც ყიდულობთ შოტლანდიურ ვისკის. გამარჯობა, მე გიორგი ნადარაია ვარ, თქვენ კი დისტილერიას ხურით. დისტილერია ეს არის YouTube არხი, სადაც მე მიმოვიხილავ ვისკისა და სხვა მაღალალკოჰოლურ სასმელებს, გაცნობთ მათ ისტორიას და ასე შემდეგ. თუ ჯერ არ გამოგიწერია დისტილერიის YouTube არხი, მაშინ გთხოვთ, რომ ეხავე დააჭიროთ გამოწერის ციფრულაკს და ასევე ხილაკის გვერდით არსებული ზარის ნიშანის მონიშნეთ იმის, რომ შემდეგში დროულად მივიღოთ შეტყობინებები ახალი ვიდეოების შესახებ. გარდა ამისა, გვაქვს Facebook გვერდი, Instagram გვერდი და Facebook ჯგუფი, ჯგუფს ეწოდება დისტილერიის მეგობრები, ყველაფერს ნახავთ ვიდეოს აღწერაში. დავიწყოთ იმით, რომ კარგი ვისკის გაგება არის ძალიან სუბიექტური რამ და ნებისმიერი ვისკი შეიძლება კარგი იყოს თქვენი გემოვნებისთვის და ჩემი გემოვნებისთვის. გემოვნებები როგორც წესი განსხვავდება ერთმანეთისაგან და ამიტომ აქ რასაც ვისაუბრებ დღეს ეს არის ჩემი გემოვნები და ზოგადად მე რითი ხელმძღვანელობ ხოლმე, როდესაც ვისკის ვარჩევ, მაგალითად, როდესაც შევდივარ მაღაზიაში და უამრავი ძალიან დიდი არჩევანი არის, რომ საქართველოში დიდი არჩევანი არასდროს არის ხოლმე, მაგრამ რაც არის იმათ შორის როგორ ვარჩევ ხოლმე ვისკის ჩემთვის, ამას მოგიყვებით და თქვენ შეგიძლიათ გაითვალისწინოთ. თან რჩევებზე გადავალ, მანამდე ვიტყვი, რომ ეს ძირითადად შეეხება single malt ვისკებს, ეს რჩევები, რომელსაც დღეს გეტყვით, არ შეეხება blended ვისკებს, ანუ შერეული ტიპის ვისკებს, როგორც წესი შერეული ტიპის ვისკებზე ეს ყველაფერი არ მოქმედებს, თუმცა რიგი საკითხებისა, რომელსაც ჩავთვლი, მათაც შეეხებათ, მოკლედ ძირითადად ვსაუბრობ დღეს single malt ვისკებზე და მათ შერჩევაზე. როგორც წესი, როცა შერჩევას ვიწყებთ ვისკის, ორი რამ მოქმედებს ჩვენზე ძირითადად, თუ დამწყებები ვართ, მაშინ სხვისი აზრი მოქმედებს ამ ჩვენზე და როგორც წესი, სხვისი რეკომენდაციით ან სხვისგან გაგონილით ვცდილობთ, რომ შევიძინოთ, ან ბოლო-ბოლოს შეიძლება დისტილერიის მარკეტინგის დამსახურებით ვცდილობთ, რომ შევიძინოთ კონკრეტულად ის ბოთლი, რომელიც ჩვენთვის ნაცნობი არის, გვეცნობა, გაგვიგია და ასე შემდეგ, ამის მიხედვით ვარჩევთ ხოლმე, ან მეორე შემთხვევა არის, როდესაც ვართ შედარებით გამოცდილი ვისკის მოყვარულები და ვცდილობთ, რომ შევარჩიოთ ჩვენთვის ჩვენს გემოვნებაზე მორგებული ვისკი. მოკლედ ეს ორი რამ მოქმედებს ხოლმე ვისკის შერჩევისას და მე ძირითადად საკუთარ თავს მაინც ალბათ მეორეს მივაკუთვნებ, თუმცა ძალიან ბევრი ადამიანი პირველ კატეგორიას მიეკუთვნება, მათ შორის მეც რაღაც მხრივ პირველ კატეგორიას მივეკუთვნები, მაგალითად ჩემი საყვარელი დისტილერია ტალისკერი რა ვისკიც არ უნდა გამოუშვას, მან თუ საქართველოს ბაზარზე იყიდება, აუცილებლად ვიყიდი მიუხედავად იმისა, ის მოერგება თუ არა იმ ჩემს კრიტერიუმებს, რითიც ვარჩევ ხოლმე ვისკის. ამიტომ ორივე შეიძლება თანაბრად იყოთ მაყურებლები თქვენს და მეც მათ შორის. მოკლედ ორივეთი ხელმძღვანელობ ხოლმე, მაგრამ ძირითადი 4 რჩევა მოკლედ ეხლა დაიწყება. წარმოვიდგინოთ, რომ ვართ მაღაზიაში, არის ძალიან დიდი არჩევანი ვისკებისა და უნდა შევარჩიოთ ჩვენთვის საინტერესო ვისკი, რამე ისეთი, რაც გაგვაოცებს და რას უნდა დავაკვირდეთ ამ დროს და როგორ მოვიქცევთ. აი წარმოვიდგინოთ, რომ ნახეთ თითქმის ერთი და იგივე საფასო კატეგორიაში ორი იდენტური ვისკი, ერთი და იგივე დაძველებით და ასე შემდეგ. აი მაგალითისთვის ავიღოთ დინსტონი და გლენლივეტი. ორივე ძალიან კარგი ვისკი არის, ორივე მიყვარს, ორივე განხილული მაქვს და შეგიძლიათ პრინციპში უყუროთ გლენლივეტის ცალკე განვიხილე და დინსტონის ცალკე მაქვს განხილული. ორივე 12 წლის არის, ორივე საინტერესო ვისკი არის და ამ შემთხვევაში რომელს ავარჩევდი, მაგალითად მინდა კონკრეტულად ჩემთვის ვიყიდო რაღაც საინტერესო და განსხვავებული ვისკი. რომელს ავარჩევდი და რას მივაქცევდი ყველაზე მეტად ყურადღებას და როგორც წავიკითხავდი ეტიკეტს, სწორედ ამაზე იქნება დღეს საუბარი. დავიწყოთ. პირველი, რასაც ყურადღებას ვაქცევ შოტლანდიური ვისკის შერჩევისას, ეს არის ასაკი. ანუ მითითებული არის თუ არა ეტიკეტზე ვისკის ასაკი. ეს ნიშნავს, რომ რა ციფრით წერია ზუსტად მინიმუმ იმდენი წლის არის ვისკი, რომელსაც ჩვენ ვყიდულობთ და ამ შემთხვევაში ხა ორი მაგალითი, რომელიც წარმოგიდგინეთ, იქ 12 აწერია და ჩემთვის ეს ბევრ ამას ნიშნავს, იმიტომ რომ ზუსტად ვიცი რა მოულდინები უნდა მქონდეს, 12 წლის დაძველებით არის ვისკი და ასე შემდეგ. როცა ასაკი არ აწერია, უკვე გიწევთ, თქო, მიხვდეთ, რატო გააკეთა დისტილერიამ, რატო გამოუშვა ასეთი ვისკი, რაღაცა სხვა გატყუებთ, იქნებ ძალიან ახალგაზრდა ვისკი გამოუშვა და ჯერ მზად არ არის ეს ვისკი რო გასინჯოთ. ზოგჯერ არის ხოლმე რომ ახალგაზრდა ვისკები, ანუ ასე ვთქვათ, უასაკო ბოთლები გამოდის და ძალიან ძვირი ღირს ხოლმე შეიძლება 300-500 ლარი ღირდეს ისეთი ვისკი, რომელსაც ზედ ასაკი არ აწერია და ამ დროს არ ვიცით რა მოულდინები უნდა გქონდეს, გადავიხადოთ ამდენი ფული და შემდეგ არ მოგვეწონოს ეს ვისკი თუ როგორ მოვიქცით. ამიტომ ჩემთვის ასაკი თუ აწერია ეტიკეტზე, ეს ძალიან ბევრს ნიშნავს და პირველ რიგში ამას ვაკვირდები ხოლმე. თუმცა არის ძალიან კარგი ისეთი ვისკები, რომელსაც ასაკი არ აწერია, ეგრეთ წოდებული NAS, ანუ no age statement ვისკები, რომლებიც ძალიან კარგები არის და მეც სიამოვნებით ვსვამ ხოლმე. მათ შორის თუნდაც აი გლენლივეტის გარდა ვავიღოთ, გლენლივეტ Founders Reserve, რომელიც უფრო მეტად მომწონს, ვიდრე თუნდაც ის 12 წლიანი Excellency, რომელიც წეგან გაჩვენეთ, ეს პირიქით უფრო მეტად მომწონს, ახალგაზრდა ვისკი არის და ძალიან კარგად ჩანს ვისკის ხასიათი, თვითონ პირველადი ბუნებრივი ხასიათები ძალიან კარგად ჩანს და ასეთი ვისკებიც არსებობს, რომელიც მომწონს, მაგრამ როდესაც ვცდილობ, რომ ბევრიდან ავირჩიო ისეთი რამე განსაკუთრებული, მაინც პირველ რიგში ვუყურებ ეტიკეტზე აწერია თუ არა ასაკი. თქვენს გირჩევთ, რომ ამას ყურადღება მიაქციოთ, იმიტომ რომ ამით ბევრ რამეს გეუბნებათ უკვე წარმოებელი.
მეორე, რასაც ვაკვირდები ხოლმე ვისკის შერჩევისას, ეს არის ალკოჰოლის შემცველობა, ანუ ჩვენს ენაზე რო ვთქვათ გრადუსი, ანუ რამდენ გრადუსიანი არის ვისკი. როგორც წესი, ვისკი არის მინიმუმ 40%-იანი ალკოჰოლის შემცველობით და ამის ზემოთ უკვე განუსაზღვრელი არის, ანუ კასრის სიძლიერემდე შეიძლება წავიდეს და მეც ყოველ შემთხვევაში ვაქცევ ხოლმე ამას ყურადღებას და ვცდილობ, რომ მაქსიმალურად რაც უფრო მაღალი არის 40-ის ზემოთ, რაც უფრო მაღლა არის ალკოჰოლის შემცველობა, სწორედ ესეთი ვისკი შევიძინო. მაგალითისთვის ისე ორი ვისკი რო ავიღოთ, რომელზეც წერანი გესაუბრებოდით, დინსტონი და გლენლივეტი, აქ არის 46% ალკოჰოლის შემცველობა, ხოლო აქ არის 40% ალკოჰოლის შემცველობა. ამ შემთხვევაში უპირატესობას მივანიჭებდი 46%-ს, რადგან ეს საშუალებას მაძლევს, რომ დავამატო იმდენი წყალი, რამდენსაც მე ჩავთვლი საჭიროდ, იმიტომ რომ 40%-ის შემთხვევაში უკვე დისტილერიამ ჩემს ნაცვლად იზრუნა ამაზე, რომ დაემატებინა წყალი და მათ ჩამოიყვანეს 40%-ზე ალკოჰოლის შემცველობა. ეს რა თქმა უნდა ცუდი არ არის, როდესაც ვისკიში 40% არის ალკოჰოლის შემცველობა. შეიძლება ნიშნავდეს, რომ დისტილერიამ მას კონკრეტულმა მასტერ დისტილერმა, მასტერ ბლენდერმა გადაწყვიტა, რომ სწორედ ეს არის ის ოქროს ზღვარი, როდესაც როგორც უნდა დალიოთ ეს კონკრეტული ვისკი, თუმცა როდესაც მაღალი არის ალკოჰოლის შემცველობა, ამ შემთხვევაში უკვე მე მაქვს თავისუფლება, მე თვითონ გადავწყვიტო რა არის ჩემთვის მისაღები, მაგალითად დავლევ მას 46-ზე, 45-ზე, 42-ზე თუ 40-ზე, ანუ ჩემს ხელში არის ყველაფერი და ამდენ წყალსაც მინდა იმდენს დავამატებ, თუნდაც ჩამოვიყვან კიდევ უფრო დაბლა, ვიდრე 40 გრადუსია. მესამე საკითხი, რომელსაც ყურადღებას ვაქცევ, ეს არის ფილტრაცია. ამას მეტნაკლებად ვაქცევ ხოლმე ყურადღებას, ასე ვთქვათ, თავისუფლად სვამ და კარგად სვამ გაფილტრულ ვისკისაც და გავუფილტრავსაც სიამოვნებს, მაგრამ თუ მინდა პირობითად ალკოჰოლის შემცველობა მაღალი იყოს, მაშინ როგორც წესი ესეთი ვისკები გავუფილტრავია ხოლმე. თუ 46 ქვემოთ არის ვისკები, ასე ვთქვათ 46%-ს ქვემოთ არის, მაშინ როგორც წესი ესეთი ვისკები გაფილტრული არის, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში შეუძლებელი არის მსგავსი ბალანსი დაიცვათ. რა ვისკი თუ გავუფილტრავია, მაშინ ჩდება ღრუბლები, ცოტა ღრუბლიანობა, შემყრევადობა ხასიათებს ასეთ ვისკის და შეიძლება ჩვეულებრივი ასე ვთქვათ მოყვარული ვისკის მსმელისთვის შეიძლება ეს გაუგებარი აღმოჩნდეს და ამის გამო დისტილერიები როგორც წესი გადიან ასე ვთქვათ დამატებით ფილტრაციას, როდესაც ხდება ვისკის გაყინვა, ფაქტობრივად 0 გრადუსამდე ყინავენ და შემდეგ ანუ ხდება ძალიან ბლანტი ეს სითხე, ცივი ხდება და შემდეგ ატარებენ ფილტრში, რაც აცლის ასე ვთქვათ ეგრეთ წოდებულ ზედმეტ ასე ვთქვათ ძიმე არომატებს და ძიმე არომატებთან ერთად ამბობენ, რომ აცლის ასევე კეთილშობილ არომატებსაც ხოლმეო, თუმცა არავის შეუდარებია, მოკლედ ზუსტად ერთი და იგივე ვისკი ერთი და იგივე კასრიდან გაფილტრული და გაუფილტრავი ესე პირდაპირ არავის შეუდარებია, ამიტომ ამაზე როგორც წესი, ვთქვათ, სპეკულაციები არის ხოლმე, ამიტომ მეც ვთქვათ დიდ ყურადღებას არ ვაქცევ, მაგრამ თუ მაღალ ალკოჰოლურიანს ვყიდულობ, ანუ მეორე რჩევას თუ ვითვალისწინებ, მაშინ ბარემ მესამე რჩევაც მნიშვნელოვანი არის, რომ ვისკი იყოს გაუფილტრავი, იმიტომ რომ ისევ ჩემს ხელში არის ყველაფერი. და მეოთხე რჩევა, რასაც ყურადღებას ვაქცევ ხოლმე ვისკის შეძენისას, ეს არის ვისკის ფერი, ანუ არის თუ არა ნატურალური ფერი, როგორც წესი შოტლანდიაში ვისკის ღებავენ, დაშვებული არის ვისკის შეღება, იყენებენ ასე ტექნიკურ კარამელს, რომელიც გემოზე არ მოქმედებს, მოქმედებს მხოლოდ და მხოლოდ ფერზე, მაგრამ ფერი მაინც აღქმა არის, პირველი რასაც ხედავთ, ეს არის ფერი და სწორედ ის გიბიზგებთ ხოლმე, როგორც წესი ვისკის შეძენისკენ, რაც უფრო მუქი არის შეფერილობა, გონიათ, რომ უფრო ესეთი სუყე, უფრო მეტად სხეულიანი ვისკი არის და უფრო მეტად არომატული იქნება, თუმცა ხშირ შემთხვევაში ეს ასე არ არის ხოლმე, იმიტომ რომ ვისკი უბრალოდ შეღებილი არის, შესაბამისად შეიძლება სხვანაირი რამ დაგხვდეთ, ვიდრე თქვენ წარმოგედგინათ. ამიტომ მნიშვნელოვანი არის, რომ ფერი იყოს ნატურალური. ამას ასე ვთქვათ, როცა ვაგემოვნებ, მაშინ ნაკლებ ყურადღებას ვაქცევ, მაგრამ ზოგადად მირჩენია, რომ ვისკი იყოს ბუნებრივ ფერზე ყოველთვის, რაც არ უნდა ღია იყოს და თუნდაც ჩალისფერი იყოს ეს ვისკი, მაინც მირჩენია, რომ სწორედ ასეთი შეფერილობის იყოს ეს ვისკი, იმიტომ რომ ეს არის ბუნებრივი ფერი და მეც რო შევხედავ, ხვდები კაცრმა რა გავლენა იქონია ვისკიზე. ეს არის 4 საკითხი, რომელსაც ვითვალისწინებ ხოლმე, როდესაც ვისკის ვყიდულობ, ეს ყველაფერი როგორც წესი არის ეტიკეტზე გამოსახული, თუ რომელიმე მათგანი არ წერია ეტიკეტზე, ეს ნიშნავს, რომ დიდი ალბათობით რომელიმე მათგანი არ არის შესრულებული. მაგალითად, თუ ფერზე არაფერი წერია ეტიკეტზე, ესე იგი გამოყენებული არის საღებავი. თუ ფილტრაციაზე არაფერი წერია, ესე იგი ვისკი გაფილტრული არის. თუ ასაკი არ წერია, ესე იგი არცად არ არის ეს ასაკი მითითებული და ამიტომ შეიძლება მინიმუმ 3 წლის იყოს ეს ვისკი. და ასე შემდეგ. მოკლედ ეს ყველაფერი როგორც წესი ეტიკეტზე წერია ხოლმე და ყველაფერი როგორც წესი წერია პირდაპირ ძირითად ეტიკეტზე, ამიტომ თამამად შეგიძლიათ დახედოთ ხოლმე ვისკის ეტიკეტს და თქვენთვის შეარჩიოთ ხოლმე სწორედ ამ ნიშნებით. ამ ნიშნებით თუ შეარჩევთ ვისკის ყოველთვის აღმოაჩენთ უფრო საინტერესოს, უფრო განსხვავებულ ვისკის და ისეთ ვისკებს, რომელიც გადაწყვიტა დისტილერიამ, სწორედ ესეთი გამოიშვა დისტილერიას ხელწერას იგრძნოთ და ყველაფერს იცნოთ ხოლმე, ამიტომ თუ უკვე ცდილობთ რომ ეს თქვა უფრო მეტად გაერკვეთ ვისკიში, დრო არის რომ სწორედ ეს ნიშნები გამოიყენოთ ხოლმე ვისკის შერჩევისას. დამატებით კიდევ ერთ რჩევას მოგცემდით, რას უნდა მიაქციოთ ყურადღება, ეს არის კასრები. როგორც წესი მე ამას ყოველთვის ვაქცევ ხოლმე ყურადღებას, მაგ ჩემი საყვარელი კასრები, რომელშიც უნდა დაძველდეს ვისკი, რომ მე მომეწონოს, ესეთი არის ex-bourbon კასრი ან ახალი კასრი, ანუ როდესაც
კასრი ვისკი ძველდება ისეთ კასრში, რომელშიც მანამდე ნამყოფი იყო ბურბონი ან საერთოდ არაფერი იყო ნამყოფი. ეს ჩემს გეუბნებაში იმიტომ ჯდება, რომ ასეთ შემთხვევაში მე ვთვლი, რომ უფრო მეტად კარგად ჩანს ვისკის ხასიათი, ანუ ვისკის პირველადი არომატები და სხვა სასმელის გავლენა მაშინ ნაკლებია ხოლმე. თუმცა არის მაგალითად ხერესის, პორტვეინის კასრები, რომლებიც რა თქმა უნდა გავლენას ახდენენ ვისკიზე, როგორც არომატზე, ისე შეფერილობაზე და მასაც თავისი მოყვარული ყავს, თუმცა მე როდესაც ვისკის ვარჩევ, ვცდილობ რომ მაქსიმალურად იყოს ექს-ბურბონი ან ახალი კასრი და არ იყოს ხერესის ან პორტვეინის კასრი, არც მათ შორის დასრულება, ეგრეთ წოდებული ფინიში, როდესაც ძირითადი დაძველების შემდეგ რამდენიმე თვე აჩერებენ ხოლმე ასეთ კასრებში, რომ უფრო დამატებით არომატები შეიძინოს. ეს თქვენზე არის უკვე დამოკიდებული, თქვენი გემოვნება როგორ ჩამოყალიბდება, რა ტიპის ვისკები მოგწონთ, სწორედ ამაზე არის ეს ყველაფერი დამოკიდებული და ამ კასრების განსხვავებასაც შემდეგ უკვე დაიწყებთ. მე ამ გადმოსახედიდან ჩამომიყალიბდა გემოვნება, რომ ექს-ბურბონ კასრები მირჩენია. თუმცა თუ ხერესზე მიდგება საქმე, მაშინ იქაც ვარჩევ ხოლმე და მაგალითად ოლოროსოს ხერესის კასრი მირჩენია იყოს ვიდრე პედრო ხიმენესი. იმიტომ რომ ის უფრო მშრალ არომატებს აძლევს, მეორე კი უფრო ტკბილ არომატებს აძლევს. ეს არის ის ძირითადი რჩევები, რომლებიც უნდა გაითვალისწინოთ თუ გინდათ რომ შეარჩიოთ კარგი შოტლანდიური ვისკი, თუმცა უნდა გაითვალისწინოთ ასევე რომ კარგი ეს არის ძალიან სუბიექტური ცნება, გემოვნებაზე არის დამოკიდებული, მაგრამ ამ რჩევებს თუ მიყვებით, ასე თუ ისე შეძლებთ რომ კარგი ვისკები აღმოაჩინოთ ხოლმე. იმედია მოგეწონათ ეს ეპიზოდი, იმედია გამოსადეგი იქნება ეს რჩევები და გამოგადგებათ. თუ მოგეწონათ ეპიზოდი პირველ რიგში ვიდეოს დაუწერეთ ლაიქი, ასევე გაუზიარეთ მეგობრებს და კომენტარებში დაწერეთ თქვენ როგორ არჩეთ ხოლმე თქვენთვის საყვარელ ვისკის, რას აქცევთ ხოლმე ყურადღებას, ეტიკეტს კითხულობთ თუ არა და ასე შემდეგ, აი რომელი არის ის ვისკი, რომელსაც ვთქვათ, შეიძენდით ამ ნიშნების გამოყენებით. საინტერესო არის თქვენი მოსაზრებები. თუ ჯერ არ გამოგიწერიათ დისტილერიის YouTube არხი, მაშინ გთხოვთ რომ ეხავე დააჭიროთ გამოწერეს თითოეულ და ასევე ხილაკს ვერთ არსებული ზარის ნიშანის მონიშნეთ იმისთვის რომ დროულად მიიღოთ შეტყობინებები ახალი ვიდეოების შესახებ. გარდა ამისა, გვაქვს Facebook გვერდი, Instagram გვერდი და Facebook ჯგუფი, ჯგუფს ეწოდება დისტილერიის მეგობრები. ყველა გულს ნახავთ ვიდეოს აღწერაში. დღეისათვის სულ ეს არის, გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე. აბა დროებით.